მიუხედავად იმისა, რომ სამხრეთ კავკასიის რეგიონის ქვეყნებს, ანუ ჩვენ, სომხეთს და აზერბაიჯანს, ბუნებრივი რესურსების გაგვაჩნია და გვაქვს იმის პოტენციალიც, რომ სოფლის მეურნეობა განვავითაროთ და საკმარისი სულსაცი წვაწარმოოთ, რატომღაც მაინც იმპორტზე დამოკიდებულები ვრჩებით. მიზეზი არაერთია, თუმცა როგორც აისეტისა და ლაიბნიცის გარდამავალი ეკონომიკების აგრარული განვითარების ინსტიტუტის ერთობლივ კონფერენციაზე განმარტეს, მათ შორის უპირველესი მეურნეობების ფრაგმენტაცია. ანუ ბევრი მცირე მეურნეობა გვაქვს და მასშტაბს ვერ ქმნით. Ამასობაში კი მოსახლეობას მნიშვნელოვნად აზარალებს ბოლო 4 წელიში მკვეთრად გაძვირებული იმპორტი. საქართველოში სეზონური ხილი თუ ბოსტნეული ბაზარზე ძირითადად მეზობელი ქვეყნებიდან შემოგვაქვს, უმეტესწილად კი თურქეთიდან, რომელსაც ადგილობრივი წარმოება ფასის მხრივ კონკურენციას ვერ უწევს. თუმცა დაბალ კონკურენტუნარიანობას სხვა ბევრი ფაქტორიც განაპირობებს, მათ შორის დაბალი მოსავლიანობა, თავად მოსავლის ხარისხი, არასტანდარტულობა და სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების ღირებულებათა სუსტი ჯაჭვი. სპეციალისტები სამივე ქვეყნიდან თანხმდებიან, რომ არის რიგი პროდუქტები, მაგალითად ხორბალი, რომელსაც ადგილობრივი წარმოებით იმპორტირებულს ვერც კონკურენციას გავუწევთ და არც პროდუქტიულობის გაზრდა იქნება ეკონომიკურად მიზანშეწონილი, რადგან თუნდაც რუსეთს, უკრაინასა და ყაზახეთს ამ მიმართულებით უკვე აქვთ უპირატესობა. თუმცა გვაქვს პოტენციალი ხილბოსნეულის წარმოება ისე გავზარდოთ, რომ კონკურენტუნარიანები ვიყოთ და ფასებზე წნეხით შემცირდეს. საქართველოში სოფლის მეურნეობა ძირითადად დაფუძნებულია ცირემიწიან ფერმერებზე, ამიტომ მათ უმრავლესობას პრაქტიკულად უჭირს იმ რაოდენობის პროდუქციის წარმოება, რომელიმე ბაზარზე სტაბილურად დიდი რაოდენობით მიაწოდოს. ამიტომ ეს დაკავშირებული, ერთი ეს არის დაკავშირებული პროდუქციის რეალიზაციასთან, მეორე ეს არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის პროგრამა. ძალიან კარგია, რომ სახელმწიფოს აქვს პროგრამები ამ მიმართულებით, შეღავათიანი კრედიტები, მაგრამ პრინციპში ეს საკმარისი ამ ეტაპზე ბოლომდე არ არის, რადგან უფრო მეტი დახმარება ჭირდება ფინანსებზე ხელმისაწვდომობას და უფრო მეტად მორგებული სესხები სხვადასხვა საბანკო ორგანიზაციებისგან და ბანკებისგან მცირე და საშუალო ფერმერებს. რეგიონის ქვეყნებისთვის, მათ შორის სომხეთისთვისაც, აგროსფეროში მთავარი გამოწვევა მეურნეობის სიმცირეა, რაც თავის მხრივ არ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ პროდუქციის წარმოება გავზარდოთ. თუმცა უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ყველა პროდუქციის წარმოების გაზრდა ეკონომიკურად მიზანშეწონილი ვერ იქნება. თუ საქართველო ან სომხეთი შეეცდება კონკურენცია გაუწიოს რუსულ, უკრაინულ ან ყაზახურ ხორბალს, ეს მიზანშეწონილი არ იქნება. მათ უკვე დიდი უპირატესობა აქვთ პროდუქტიულობაში, მაგრამ თუ ვიფიქრებთ ზოგიერთი სახეობის ხილსა და ბოსტნაულზე, მათი პროდუქტიულობის გაზრდაზე საქართველოს, სომხეთსაც და აზერბაიჯანსაც შეუძლია ჰქონდეთ წამყვანი როლი. ჩვენ უნდა გამოუკვეთოთ ეს პროდუქტები და ამ მიმართულებით გავაგრძელოთ წარმოება. რატომ ვერ ვახერხებთ სოფლის მეურნეობის განვითარებას და რატომ ვრჩებით იმპორტზე დამოკიდებული? როდესაც ამ კითხვას ვსვამთ, სექტორის წარმომადგენლები პასუხობენ, რომ საჭიროა მთავრობისა და ბიზნესის მჭიდრო და რაც მთავარია სწორი თანამშრომლობა. მაგალითად საჭიროა ინფორმაციის მუდმივი გაცვლა, რადგან ფერმერების დიდი ნაწილი ჯერ კიდევ არაკვალიფიციურია და სამეწარმეო უნარები აკლია. შესაძლოა აგროტექნიკური საკითხები კარგად ესმით, თუმცა როცა საქმე თანამედროვე ტექნოლოგიას ეხება, მათი გამოცდილება და ცოდნა არასაკმარისია. გარდა ამისა, მათ დიდ ნაწილს თანამედროვე ტექნიკაზე არც კი მიუწოდება ხელი და მიწას ისე ძველი მეთოდებით ამუშავებს, რაც რა თქმა უნდა არ იძლევა რენტაბელურ შედეგს. თუმცა პრობლემურია უკვე მეორე ეტაპიც, ანუ როცა მოსავალს ვიღებთ. უმეტეს რეგიონში განუვითარებელია სოფლის მეურნეობის ღირებულებათა ჯაჭვის შუალედური რგოლი, რაც გულისხმობს გადამამუშავებელი პუნქტების დაკავშირებას სამაციურე მეურნეობებთან. მოკლედ რომ ვთქვათ, ფერმერებს პროდუქციის დახარისხებისა და შენახვის შესაძლებლობა არ აქვთ. მაგალითად, როდესაც ფერმერი იღებს ატმის მოსავალს, რომელიც მალფუჭებადია, ადგილობრივ ბაზარზე მაშინვე ყიდის დაბალ ფასად, დიდი რაოდენობის შემთხვევაში ექსპორტზე გააქვს მეზობელ ქვეყანაში, ვინაიდან ევროკავშირის ქვეყნების სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს. ცუდ შემთხვევაში კი პროდუქცია ფუჭდება და ფერმერი ისევ სახელმწიფოსგან ითხოვს სუბსიდიას, რადგან არ არსებობს საკმარისი გადამამუშავებელი საწარმოები, სადაც ატმისგან თუნდაც სხვა პროდუქციას დაამზადებენ. სუბსიდიები, რომელიც მიმართულია ცვლადი დანახარჯების დაფარვაზე, ძირითადად და იმაზე, რომ დაუშვათ ფერმერს შეუძლია დაბალი ხარისხის პროდუქცია გაასახოს, მიყიდოს მთავრობას, იმიტომ რომ დაუშვათ იბარებს აი ეს ტიპის პროდუქციას, გრძელვადიან პერიოდში ვერ ახდენს ვერანაირ დადებით გავლენას განვითარებაზე, ვერ მოაქვს შედეგები, იმიტომ რომ ეს არის ძირითადად ბაზარზე ჩარევა და არასწორი სიგნალების და მოტივაციის შექმნა მწარმოებლებში, რადგან მათ ექნება
ვიმეორებ ვლოდიმი რომ რა ხარისხის პროდუქციას არ უნდა აწარმოონ მაინც სახელმწიფო დაეხმარება რომ გაასაღონ და რა თქმა უნდა ისინი ვერ ახერხებენ შემდგომში რომ იყვნენ კონკურენტუნარი ენები და ფუნქციონირონ აი ამ სუბსიდიების გარეშე Importul დამოკიდებულების შესამცირებლად სამივე ქვეყანას საერთო ხედვა აქვს. Მათ შორის გამოსავლად ესახება მცირე მეურნეობების გაზრდა ფერმერებისთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ზრდა, საჭირო ინფრასტრუქტურით აღჭურვა სარწყავი არხების მოწყობა და რაც მთავარია დარგში ცოდნის გაღრმავება. Თუმცა ჩვენი ქვეყნის მაგალითზე ცოდნის გაღრმავებისა და პროდუქციის ხარისხის გაზრდის ნაცვლად უკვე რამდენიმე წელია მთავრობა სუბსიდირებას მიმართავს არაერთი მიმართულებით. Ამაზეც არაერთხელ გვისაუბრია რომ თუნდაც ყურძნის სუბსიდია რესურსების არაეფექტიანი ალოკაცია, რომელიც ვერც დარგს ავითარებს და ვერც მოსახლეობის კეთილდღეობას უწყობს ხელს. Თუმცა პოლიტიკური დივიდენდების მაძიებელთათვის აპრობირებული მეთოდია. Მით უფრო რომ რთველი უმეტესად წინა საარჩევნო პერიოდს ემთხვევა.